აინის და საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლას. 34-მა ქართველმა გმირმა სრულიად შეგნებულად ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე გაწირა უკრაინის და საქართველოს თავისუფლებისთვის. წინა კვირას საქართველოს ჯანდაცვის კომიტეტმა სამარცხვინოდ მხარი არ დაუჭირა ჩვენს საკანონმდებლო ინიციატივას, რომელიც მიზნად ისახავდა დაღუპული ქართველი გმირების ოჯახებისთვის სოციალური დახმარების პაკეტს. უფრო მეტიც, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ქართველი გმირების სისხლი მიწას არ შეშრობია და მათი ცხედრების გამოყვანა ჯერაც ვერ ხერხდება ბახმუტიდან, საქართველოს ხელისუფლებამ უბინძურესი კამპანია დაიწყო ქართველი გმირების წინააღმდეგ. თითქოს ეს ადამიანები ვიღაცას ომში მიყავს ფულის სანაცვლოდ და თითქოს ეს ადამიანები ფულის სანაცვლოდ წირავდნენ ყველაზე მნიშვნელოვან სიცოცხლეს. თქვენ ჩემს მარჯვნივ, რომ უკრაინის მხარეს არ ხართ ამ ბრძოლაში და რუსეთს გულ შემატკივრობთ, ეს ომის პირველი დღეებიდან ცხადია. მაგრამ თქვენ არა გაქვთ უფლება შეურაცხყოფა მიაყენოთ ქართველ გმირებს. მათ სახელებს ისტორია შემოინახავს საუკუნოდ, თქვენი სახელები კი აუცილებლად დარჩება საქართველოს ისტორიის სამარცხვინო ფურცელზე. და თქვენ ვერ შეძლებთ ვინმე დააკომპლექსოთ იმით, თქვენაირი უბადრუკების გარდა, რომ ამ ქვეყანაში ვიღაცას ომი უნდა, ან რომ ამ ქვეყანაში ფულის სანაცვლოდ წირავენ საკუთარ სიცოცხლეს. ეს ქვეყანა არის გენერლების მაზნიაშვილის და კვინიტაძის და არა სერგო ორჯონიკიძის, რომლის გზაც თქვენ აირჩიეთ. და ალბათ თქვენი თავმჯდომარისთვის, ირაკლი კობახიძისთვის, მოღალატე იქნებოდა ივანე ჯავახიშვილი. მისი ისტორიული სიტყვის გამო, როდესაც მან ქართულ სტუდენტებს 1921 წელს მოუწოდა და უთხრა, რომ ქვეყნის ისტორიაში არის მომენტები, როდესაც იარაღით ხელში უნდა დაიცვა შენი სამშობლო. მოღალატე იქნებოდა ილია ჭავჭავაძეც თქვენთვის, რომელიც გვეუბნებოდა, რომ რასა იქ სარიელი მშვიდობა, სარიელი მშვიდობა მიწაშიც მეყოფის. ან იქნებ მოღალატე იყო აკაკი წერეთელი, რომელიც რუსეთ-იაპონიის ომში იაპონიას გულშემატკივრობდა და საქართველოს თავისუფლებას სწორედ რუსეთის დამარცხებას უკავშირებდა. ან იქნებ გენერალი მაზნიაშვილი და კვინიტაძე იყვნენ მოღალატეები, რომლებიც თვლიდნენ, რომ საქართველოს თავისუფლებას სჭირდება ბრძოლით მოპოვება და მუდმივი მზადყოფნა, რომ ეს თავისუფლება არ დაიკარგოს. ბოლშევიკური რუსეთი, რომელსაც თქვენ ასე ძალიან გავხართ პროპაგანდით, დიდი სიბოროტე იყო არამხოლოდ იმით, რომ სახელმწიფოებრივი თავისუფლება წაგვართვა, არამედ იმითაც, რომ ცდილობდა ჩვენთვის წაერთმია ეროვნული მეხსიერება. სწორედ ეს არის ერთ-ერთი თქვენი პროპაგანდაც, როდესაც გვიმტკიცებთ, რომ ცარიელი მშვიდობა არის თურმე უზენაესი. ცარიელი მშვიდობა არაფერია თუ არა მონობა. და ძალიან ცალსახად კიდევ ერთხელ გითხრათ თქვენ გუშინ ევროპარლამენტმა, რომ ის, რასაც თქვენ აკეთებთ საქართველოს მესამე პრეზიდენტის წინააღმდეგ, როდესაც მას წამებით კლავთ ციხეში, არის ის, რაც ყველაზე მეტად არის პუტინის ოცნება. ამიტომაც თქვენ არა გაქვთ უფლება წაართვათ სიცოცხლე და ჯანმრთელობა საქართველოს იმ პრეზიდენტს, რომელმაც გაბედა და პირველად გაუწია. გაუწია წინააღმდეგობა რუსეთს. და როგორიც არ უნდა იყოს თქვენი მცდელობა და როგორიც არ უნდა იყოს თქვენი პროპაგანდა, რომ ვინმე დააშინოთ ომით, 70 წლის შემდეგ ყველაზე სწორად შეაფასა ისტორიამ, ვინ იყვნენ ქართველი ბოლშევიკების. სწორედ ესე დაგარქმევთ თქვენ საქართველოს ისტორიად სახელს. კოლეგებო, სადამ შემდეგ გამოსვლაზე გადავალ, ჩვენთან სტუმრად არიან მირზა ფათალი ახმუდოვის სახელობის აზერბაიჯანული კულტურის მუზეუმის თანამშრომლები და სკოლა ახალი თაობის მოსწავლეები, მივესალმოთ.